შეიძლება თუ არა, რომ კომპიუტერულ თამაშში აღმოაჩინოთ ადამიანის სული. დაახლოებით 10 წლის წინ ერთმა ინტერნეტის მომხმარებელმა გადაწყვიტა, რომ თავისი ისტორია კომენტარში მოეყოლა. ეს ისტორია იყო დაწერილი ვიდეოზე, სადაც იყო დასმული შეკითხვა: შეუძლია თუ არა კომპიუტერულ თამაშებს ცხოვრების შეცვლა? მოდით ერთად წავიკითხოთ კომენტარი და ყველაფერს თავად მიხვდებით. 4 წლის ვიყავი, როცა მამამ Xbox-ი იყიდა. სუსუ პირველი Xbox-ი, 2001 წლის. დამიჯერე, ძალიან მაგრად ვერთობოდით ხოლმე. უამრავ თამაშს ვთამაშობდით, მაგრამ ყველაფერი მას შემდეგ შეიცვალა, რაც მამა გარდაიცვალა. კონსოლს თითქმის 10 წელი არ შევხებივარ. მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს ნოსტალგიის გამო ჩავრთე Xbox-ი და რაღაც უცნაური შევამჩნიე. მე და მამა ვთამაშობდით საბოლოო თამაშს Rally Sports Challenge, რომელიც თავისი დროისთვის საკმაოდ კარგ თამაშად ითვლებოდა. ერთ-ერთი რუკის გავლისას შევამჩნიე სული, პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. საქმე ისაა, რომ თუ დროის რეჟიმი გაქვთ ჩართული, თამაში საუკეთესო წრეს იმახსოვრებს და შემდეგ ერთგვარი სული მრბოლელის სახით გაჩვენებთ, იმისთვის, რომ მას შეეჯიბროთ. ალბათ მიხვდით, ეს მამაჩემის საუკეთესო შედეგი იყო. მისი სული დღემდე იყო ჩატვირთული თამაშში. ასეთი ემოციური არასდროს ყოფილვარ. რამდენიმე საათი დავდიოდი ტრასაზე მამასთან ერთად, სანამ ერთ მომენტში არ გავასწარი და ფინიშის ხაზთან დავამუხრუჭე. რა თქმა უნდა, არ მინდოდა, რომ მისი ჩანაწერი გამქრალიყო. ამ კომენტარის მიხედვით არის გადაღებული ერთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი, დაახლოებით ორწუთიანი. თავად კომენტარს აქვს 29,000-მდე ლაიქი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ვიდეოსაც დაალაიქებთ დროებით.